ანდუ ყაფარო ლიპარიტო დარნო მთათანო ბაგრატოვანთა ბანოვანის ტანო ტატანო ბიჭო სესეო თოთიკანდ ქალო მელანო ვაჟას არწივო შოთას ვეფხო ტატოს მერანო ბზიფო ენგურო ალაზანო მტკვარო იორო აგერ ახლახანს გარდაცვლილო გალაქტიონო ქინძმარაულო ტიბანო ღვინო ვკახურო გამოსროლილო ხევსურეთით ლექსო ხალხურო დიდო კოლხეთო დიდო ქართლო დიდო შამქორო ვერ დამადუნონ ვერ დამძალონ თუნდაც ჩამქოლონ ვერ შეაჩერებს ვერაფერის სიტყვას გაბედულს ფრთები მასხია თქვენგნით ხოლო თქვენგნით რამე თუ მაგრამ